ტოლვილთა დანის საბჭო საქართველოს მასშტაბით აცხადებს კონკურს გრანტის მოსაპოვებლად დაბრუნებული მიგრანტებისთვის. კონკურსის ფარგლებში გაიცემა გრანტი მცირე და საშუალო ბიზნესისთვის და თითო გრანტის მაქსიმალური ოდენობა 3000 ევრო. გრანტი უნდა მოხმარდეს საწარმოო საშუალებების შეძენას. კონკურსში მონაწილეობა შემდეგი ბიზნესის წარმომადგენლებს შეუძლიათ: სოფლის მეურნეობის გადამამუშავებელი და საკონსერვო სექტორები, ტურიზმი და დასვენება, სამშენებლო მასალები, სათესლე და სანერგე მეურნეობები, სასათბურე მეურნეობა, თევზის მრეწველობა. გრანტის მისაღებად კონკურსში მონაწილეობა მხოლოდ იმ პირებს შეუძლიათ, ვინც უცხოეთში ცხოვრობდა არანაკლებ 2 წლისა და საქართველოში ბოლო 2 წლის განმავლობაში დაბრუნდა. დაინტერესებულმა პირებმა წინასწარი განაცხადები 2013 წლის 9 დეკემბრამდე უნდა წარმოადგინონ. განაცხადის ფორმა და დამატებითი ინფორმაცია შეგძლიათ მიიღოთ ტოლვილთა დანიის საბჭოს თბილისის, გორის და ზუგდიდის ოფისებში.